Salam Fidovisa. Oceneba shertebuli shtatebidan umzimes gaptkhilebas igebs. Rusuli kanonit ert-erti is natsili zaraldeba, romlis gareshets archevnebi samartlian da tavisupal garemoshi chatarebulad ver ikneba michneuli. Es sakhamtipo mdivnis tanashemtsis umnishnalovanesi da umtsovesi ganzkhadeba, romlis bolo periodis movlinebis gamo titkos chaikarga. James O'Brien-i ganmartavs, rom oceneba realobas araghiarebs da amkitsebs, rom qolaperi rigzia mashin, rotsa es ase ar aris. Am პირობებში თავისუფალი არჩევნების პრინციპი სამოქალაქო სექტორის შეზღუდვით ირღვევა. Რაც შეიძლება ნიშნავდეს ეს განცხადება ამ გარდამტეხი არჩევნების წინ. Არის თუ არა ეს მინიშნება და საჯარო გაფრთხილება ივანიშვილის გუნდისთვის, რომ თუ კი ასე გაგრძელდება, არჩევნების ლეგიტიმურობა შეიძლება საფრთხის ქვეშ დადგეს. ასეთი ღია და მკვეთრი გზავნილი ოცნებას დიდი ხანია ჩვენი პარტნიორებისგან არ მიუღია. Იმ ოცნებას, რომლის ლიდერიც არჩევნების შემდეგ პოლიტიკური პარტიების განადგურებით იმუქრება, მანამდე კი სამოქალაქო სექტორის მოსპობას აპირებს. დღეს ივანიშვილის გუნდი საარჩევნო სიის პირველ ოცეულს წარადგენს. არ არის გამორიცხული სიის პირველი ნომერი თავად ოლიგარქი გახდეს, თუმცა ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. მანამდე კი ფაქტია, რომ დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში შეერთებული შტატებისგან სწორედ ივანიშვილის გუნდმა მიიღო ამ ტიპის კრიტიკა და ამ ტიპის გადაწყვეტილებებიც. როგორ შეიძლება გავიგოთ ჯიმ ობრაიანის განმარტება, შეიძლება თუ არა ძალადობით და რეპრესიებით ოცნებამ არჩევნების ლეგიტიმურობას მართლაც შეუქმნას საფრთხე, ამ თემებზე დავიწყებთ საუბარს დღევანდელ გადაცემაში. შეერთებული შტატებიდან ჩაგვერთვება მაკეინის ინსტიტუტის ერთ-ერთი მკვლევარი ლორა ტორტონი, რომელიც ცოტა ხნის წინ თბილისის მერვე საერთაშორისო ფორუმზე იმყოფებოდა. მან უკვე განაცხადა, რომ დემოკრატიულ ქვეყნებში მართველი ძალა პოლიტიკური სუბიექტების განადგურებით არ იმუქრება. ოცნების მთელობა, რომ ეს ყველაფერი მოლდოვური მაგალითით გაამართლოს, სრულიად უადგილოა საქართველოს ოკუპანტი ქვეყნისგან სამოქალაქო სექტორში დაფინანსებული ორგანიზაციები ნაკლებად ყავს, ასე რომ ხელისუფლებამ ტრებს არასწორ ადგილას ეძებს. სულ ცოტა ხნის წინ პრეზიდენტის ინტერვიუ გავრცელდა ფიგაროსთან, სადაც ამ გამოცემასთან საუბარში სალომე ზურაბიშვილმა ძალიან ოპტიმისტური პროგნოზი გააკეთა, ოცნებას მხოლოდ 25%, თავად კი პრეზიდენტობის მეორე ვადაზე ფიქრობს. ამ ფაქტებზე დავიწყებთ საუბარს დღევანდელ გადაცემაში. ასევე შეგახსენებთ იმასაც, რომ ხუთშაბათს სენატის საგარეო კომიტეტში საგანგებო მოსმენაა დანიშნული, რა მდგომარეობაშია ქვეყანაში დემოკრატია მას შემდეგ, რაც ძალაში შევიდა რუსული კანონი. რა ვითარებაში იმყოფებიან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები ამ განხილვაში მონაწილეობა საქართველოდან საერთაშორისო გამჭვირვალობის აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური მიიღებს, რას ნიშნავს შეერთებული შტატების ასეთი ყურადღება და ფოკუსი საქართველოზე მაშინ, როდესაც თავად ოფიციალური ვაშინგტონი და თავად ქვეყანაც მთლიანად ახლა განსაკუთრებული არჩევნების წინაშე დგას. ამ თემებზე ვისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში. როგორც გითხარით, ჩვენი პირველი სტუმარი იქნება ლორა ტორტონი, მაკეინის ინსტიტუტის წარმომადგენელი, ხოლო გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდება გია ჯაფარიძე, პოლიტიკური პლატფორმა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი. ეს ток-შოუ დღეს სტუმარია, მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ჩვენ ვიწყებთ. და ვიდრე დავიწყებდეთ საუბარს ლორა ტორტონთან, მაკეინის ინსტიტუტის წარმომადგენელთან, NDI-ის ყოფილ დირექტორთან საქართველოში, რომელიც ასევე საკმაოდ მაღალ პოზიციაზე იყო გერმანიის მარშალის ფონდშიც, მანამდე მოდით გავიხსენოთ ჯიმ ობრაიანის ორი დღის წინანდელი განცხადება და მითითება, რომ რა ტიპის საფრთხები იქმნება სამოქალაქო სექტორის მოგუნდვით, რომელსაც აპირებს ივანიშვილი. ეს განცხადება მაინც მე ასეთ შთაბეჭდილებამ რჩება, რომ ყურადღებოდ დარჩა, ამიტომ მინდა რომ კიდევ ერთხელ მოვისმინოთ ამ შემდეგ კი უკვე ლორა ტორტონთან ერთად გავრცელებთ საუბარს. კარგია, რომ ეუთხოს შესაძლებლობა ექნება ზოგ ნაწილში სადამკვირვებლო მისია შეასრულოს, მაგრამ ეს ორგანიზაციაც ეყრდნობა ადგილობრივ ჯგუფებს, რიგით ქართველებს, იმის უზრუნველ საყოფად, რომ მოქალაქეები დარეგისტრირებული არიან, აქვთ საჭირო ცოდნა იმისთვის, რომ ხმა მისცენ, სწორ ადგილას გამოცხადდნენ და რომ მათი ხმები დაითვალოს. ეს ყველაფერი ერთი დიდი სისტემის ნაწილია. ეს კანონი კი ცდილობს ამ სამ ფეხას გამს ერთი ფეხი გამოაცალოს. ეს არ მუშაობს. შესაბამისად მაწუხებს, რომ ეს ნიშნავს არჩევნები არ იქნება თავისუფალი და სამართლიანი და ის ნამდვილად არ იქნება აღქმული როგორც თავისუფალი და სამართლიანი. ამის გარეშე კი საქართველო წინ შემდეგ ნაბიჯს ვერ გადადგამს.
Мы можем кое-тридям капио განცხადება, სადაც Джим О'Брайани პირდაპირ ამბობს, რომ ასეთ შემთხვევაში თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს ექმნება საფრთხე. Თავისუფალი და სამართლიანი ეს ორი მთავარი სიტყვა და კრიტერიუმი არის ხოლმე არჩევნების შეფასებისას, ის რომ ლეგიტიმური იყოს, რა თქმა უნდა, დემოკრატიულ ქვეყნებში და ამ ტიპის შეფასებები ჩვენ შეერთებული შტატებისგან არასოდეს მოგვისმენია და მოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. Მივესალმები ჩვენ სტუმარს, გრძელი შესავალი გამოგვივიდა, ლორა ტორტონი, მაკეინს ინსტიტუტის წარმომადგენელი უპასუხებს ახლა ჩვენს შეკითხვებს. Მოგესალმები, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. Თქვენ ძალიან კარგად ხართ ინფორმირებული იმაზე, რა ხდებოდა საქართველოში, თუმცა ერთი კვირის წინ თავად იმყოფებოდით თბილისში და თავად ნახეთ რუსული კანონის ძალიან მძიმე გავლენა ქვეყნის განვითარებაზე. ჩვენ მოვისმენთ თქვენი განცხადებები წინასწარაც მერეც, რა შთაბეჭდილებით დაბრუნდით შეერთებულ შტატებში, პირველ რიგში ამას კითხავთ. Thank you so much for having me. Go ahead. No, you speak, I will translate, okay? Laura, the question. ჩვენ ლორა ტორტონს მოუსმენთ პირდაპირ ეთერში და მას განმარტებას ვაძლევთ ახლა, რომ მას შეუძლია სინქრონულად თარგმანის პირობებში უპასუხოს. შტაბეჭდილება შემეხნა, ვიდრე საქართველომდე ჩამოვიდოდი. მე ძალიან წუხდი იმ უსვლაზე, რომელიც დემოკრატიის მიმართულებით იყო საქართველოში, მაგრამ რაც გავიგე მედიასგან, რაც გავიგე სამოქალაქო სექტორისგან და პრეზიდენტისგან, ამ ყველაფერმა კიდევ ერთხელ დადასტურა, რომ საქართველო არ მოძრაობს სწორი მიმართულებით. გარდა რუსული კანონისა, ეს არის ისქმედებები, რომელსაც, ასე ვთქვათ, ნაბიჯებით გავს საქართველოს მთავრობა და ის, როგორ ემხრობიან თავის მეგობრებს, ანუ საერთაშორისო, და ეძახიან მათ მწრეებს და საქართველოს მწრეებს. ეს ნამდვილად მიიყვანს საქართველოს კონფლიქტში დასავლეთთან და არ მისცემს საქართველოს მეტ, ასე ვთქვათ, უსაფრთხოებას. მე ძალიან შეწუხებული ვარ ამ არჩევნებთან დაკავშირებით. მე ვწუხვარ და მეშინია, რომ იქნება ასე ვთქვათ, ზეწოლა მოსახლეობაზე და დაშინების მცდელობა, და შეიძლება ამან გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, პროტესტები ამ საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით. მე ეს ჩემი შაბეჭდილება გაუზიარე საქართველოში პოლიტიკის შემქმნელებს. Ქალბატონ ლორა, ჯიმ ობრაიანის განცხადება ალბათ ნახეთ, არ ვიცი რამდენად ჰქონდათ საშუალება, მოგესმინათ სახელმწიფო დეპარტამენტის თანაშემწის მოსაზრებისთვის, სადაც ის ამბობს, რომ რუსული კანონის პირობებში, თუ კი არასამთავრობო ორგანიზაციებს არ ექნებათ არჩევნების მონიტორინგის საშუალება, ეს ვერ იქნება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. თუ კი ეს ასე არ არის, გამოდის, რომ საქართველოს ხელისუფლება არჩევნების ლეგიტიმაციასაც უქმნის. Well, absolutely, if they are not allowed to observe. თუ არ იქნება, არ მიეცებათ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ასე ვთქვათ, დაკვირვების საშუალება, ნამდვილად ეს საფრთხეს შეუქმნის ამ არჩევნებს. საქართველოს, ასე ვთქვათ, დამკვირვებლებს სჯეროდათ, რომ მათ მიეცემათ ეს საშუალება და ექნებათ გარანტია და ისინი დააკვირდებიან ამ არჩევნებს, მიუხედავად იმისა, დარეგისტრირდებიან როგორც უცხოელი გავლენის აგენტები თუ არა. მე ვიცი, რომ
mobilizing observers. I hope ჩართული იქნება საერთოდ ესე იგი მოზიდვა ამ დამკვირვებლების მეთვლი მაგრამ რაც გავიგე ანუ თქვა საერთაშორისო კომისიისგან და თვითონ დამკვირვებლებისგან მათ აქვთ იმედი რომ დაკვირვების საშუალება და შესაძლებლობა ექნებათ რა შეიძლება გააკეთოს ამ პროცესში შეერთებულმა შტატებმა? რით შეიძლება დაეხმაროს საქართველოს? ჩვენ ვიცით მეგობარი აქტის შესახებ, ასევე სენატის ინიციატივა, ქართველი ხალხის აქტი. ხურჩაბაძე დაგეგმილია კიდევ ერთი მოსმენა საგარეო კომიტეტში, რომელშიც მონაწილეობას მიიღებს ეკა გიგაური. რა ბერკეტებს ფლობს ახლა დასავლეთი იმისთვის, რომ შეაჩეროს ივანიშვილი, რომ ან კიდევ ერთხელ არ მიიტაცოს არჩევნები? It's a really good question and I'm really quite concerned that we don't have much. Does სამწუხარო ჩვენ არ გვაქვს ბევრი ბერკეტი? Dan Mikharia რომ კონგრესს აქვს ასე ვთქვათ ორპარტიული მცდელობა იმისთვის რომ გავლენა მოახდინოს ამ პროცესზე და ეს არის სანქციების შემოღება და მაგრამ სამწუხარო ეჭვმაქვს რომ ეს დიდათ არ მოქმედებს საქართველოს მთავრობაზე და ქართულ ოცნებაზე და უფრო ისინი მხრობიან რუსეთისგან და ჩინეთისგან და არ აქვს სურვილი პარტნიორობის შეერთებულ შტატებთან. მე ვფიქრობ, რომ ევროკავშირსაც მეტი ეკნება ბერკეტი ვიდრე შეერთებულ შტატებს, თუმცა ევროკავშირი უფრო ნელია ამ სანქციების და ასე ვთქვათ ზომების მიღებაში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ გაკეთება სათანადო განცხადებები კანდიდატის სტატუსზე და ვფიქრობ, რომ ერთობლივი რომ სამწუხაროდ შეერთებულ შტატებს არ აქვს ეს ბერკეტები, რომ რაღაცნაირად დაარწმუნოს საქართველოს მთავრობა, რომ იმოქმედონ სწორი მიმართულებით. ალბათ მნიშვნელოვანი იქნება თავად საარჩევნო პროცესის სწორად შეფასებაც, მათ შორის რისი მინიშნებაც შემთთვის იყო ჯიმ ბრაიანის განცხადება, რომ ეს არჩევნები არ იქნება თავისუფალი და სამართლიანი. ამ ტიპის განცხადებებსაც ალბათ ექნება გარკვეული მნიშვნელობა ამ პროცესში, მაგრამ როდესაც სანქციებზე საუბრობთ, ხომ არ შეიძლებოდა რომ ფინანსურ სანქციებზე გადასულიყო შეერთებული შტატები, იმიტომ რომ სავიზო შეზღუდვები ამ ეტაპზე როგორც ჩანს იმდენად მკივნეული არ არის? Yeah, I mean in the bills both the Senate bill Senate's კანონ ასე ვთქვათ ბილში და კონგრესის დოსაბუთშიც უკვე ნახსენები არის ფინანსური სანქციები და მე ვფიქრობ, რომ ამას რასაკვირველია მეტი გავლენა ექნება საქართველოს თავრობაზე. ჩვენ ნამდვილად თვალყურს მივადევნებთ საარჩევნო პროცესს და ამასთან დაკავშირებით მივიღებთ გარკვეულ ზომებს. ამერიკის პოლიტიკოსები და ევროკავშირის პოლიტიკოსები ძალიან ყურადღებით დააკვირდებიან ამ პროცესს და their PVTs or exit polls ჩატარდება ალბათ exit polls-ები და ამის მონაცემებიც უნდა გამოვიყანოთ იმისთვის რომ შევაფასოთ რამდენად სამართლიანი და თავისუფალი იყო ეს არჩევნები. დიახ, მნიშვნელოვანია თქვენი შეფასებაც, როგორც NDI-ის ყოფილი ხელმძღვანელის, რომელიც სწავლობდა საქართველოსი საზოგადოების განწყობას, თქვენ პოლიტიკურ კვლევებსაც აქვეყნებდით. დღეს საქართველოს პრეზიდენტმა ფიგაროსთან ინტერვიუში განაცხადა, რომ ქართულ ოცნებას მხოლოდ 25% აქვს. მას საკმაოდ ოპტიმისტური პროგნოზი გააკეთა არჩევნებთან დაკავშირებით. თქვენ რა შთაბეჭდილება გრჩებათ? ამდენ შეიძლება, რომ ეს ციფრი რეალისტური იყოს და ამ ვითარებაში ოცნების ხასიათიდან გამომდინარე წარმატების რა შანსი აქვს ქართულ ხალხს? Well,
it's really hard to know because I heard about a million different numbers. Მე სხვადასხვა ციფრები მაქვს და სხვადასხვა მიმოხილვებიდან ყველა ესე ვთქვათ გამოკითხვა სხვადასხვა მონაცემები მოყავს. და რთულია ახლა ამის თქმა, მაგრამ ჩემი პირადი შეფასებიდან the campaign period and the state ყველაფერი დაკავშირებული იქნება წინასაარჩევნო ასე ვთქვათ ლანდშაფტზე და მე ვფიქრობ რომ ეს ყველანაირი შეზღუდვა სამოქალაქო საზოგადოებაზე და ოპოზიციაზე და სხვადასხვა ორგანიზაციების დაშინება და ვიცით რომ თავდასხმები იყო პოლიტიკურ პარტიებში ის ასე ვთქვათ ოფისებზე და ასე ვთქვათ ზეწოლა არის მედიაზე და ეს არ გვაძლევს იმის საფუძველს ვთქვათ რომ სათანადო წინასაარჩევნო გარემო არის საქართველოში ძალიან ცუდია თუ მოხდება ასე ვთქვათ ამომრჩევლების დაშინება ეს ყველაფერი ყველაფერი გავლენას ახდენს არჩევნების ხარისხზე და ეს იწვევს ძალიან დიდ შეშფოთებას და ასე ვთქვათ ბღელვა ძალიან სახიფათო სიტუაცია ვიცით რომ გზელვადიანი ასე ვთქვათ დამკვირვებლები არიან აირაიდან საქართველოში და მე იმედი აქვს რომ ერთობლივი დაკვირვებით მოხდება სათანადო შეფასება როგორც წინასაარჩევნო პერიოდის ისე არჩევნების დღეს. ქალბატონო რა დღეს უკვე ფაქტის წინაშე ვართ რომ ქართული ოცნება ზურგს აქცევს ქართველი ხალხის ოცნებას და ძალიან კონფრონტაციულ რიტორიკაზე გადავიდა საკუთარ ხალხთანაც და ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. მაგრამ ეს ერთ დღეში არ მომხდარა. ეს ყველაფერი იყო პროცესი, ხდებოდა ნაბიჯ-ნაბიჯ. როგორ ფიქრობთ, ამ ყველაფრის მიზეზი რა შეიძლება იყოს? დასავლეთი საკმაოდ კაცრი რო ყოფილიყო თავის დროზე, ყოფილიყო ადეკვატური შეფასებები იმის რაც ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში, გაბედავდა თუ არა ივანიშვილი დღეს იმას რომ აი ასეთ ყველაზე მნიშვნელოვან ისტორიულ მომენტში, როდესაც დასავლეთის კარი გაიღო და ფანჯარა ევროკავშირის ჩვენთვის, გაბედავდა და ზურგს აქცევდა ევროკავშირის შეერთებულ შტატებს დასავლეთს. Yeah, I mean, but Zina Ivanishvili is a very hard person to diagnose. ძალიან რთული ადამიანია ბიძინა ივანიშვილი იმისთვის, რომ წინასწარ შეიძლება გასაჯო რას გააკეთებს. Keeps him in power and protects his interests. ვიცი რომ ის არის ძალაუფლებაშია და საკუთარ ინტერესებს იცავს. ის ადამიანია რომლისთვის ფასეულობები არ არის მნიშვნელოვანი, მას სხვა ფასეულობები აქვს და ეს არ არის დასავლური ფასეულობები. მე ვფიქრობ რომ იმისთვის რომ მას ჰქონდა რაღაცა პრეტენზიები ევროკავშირთან წევრობაზე, მაგრამ დროთა განმავლობაში მიხვდა რომ იმისთვის რომ ამ კლუბის წევრი რო გახდე, უნდა დაექვემდებარო გარკვეულ წესებს და მე ამიტომ მან შეცვალა თავისი დამოკიდებულება და მე სხვა ქვეყნებშიც მინახავს როცა უნდათ რომ იყვნენ მუდმივად ძალა მქონდა ძალაუფლება, ისინი ცვლიან თავის დამოკიდებულებას დემოკრატიის მიმართ და ეს იქნება მის შემთხვევაში მამოძრავებელი ძალა. მაგრამ საქართველოში არის განვითარებული არა სამთავრობო სექტორი, არა განვითარებული მედია და ამის ყველაფრის გაწერვა ძალიან რთული იქნება.
ნახოთ, თუმცა მე ფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილის შემთხვევაში რუსეთში გამდიდრებული ოლიგარქი რა პოლიტიკასაც გაატარებდა, არავისთვის არ უნდა ყოფილიყო ძნელი გამოსაცნობი და პირველივე დღეებიდან მისი ნაბიჯები იყო სულიად კაფიო და იოლად გასაშიფრი. მაგრამ ეს ალბათ სადისკუსიო თემა. ერთ კითხავთ და დაგემშვიდობებით, პრეზიდენტმა დღეს ფიგაროსთან ინტერვიუში განაცხადა, რომ მეორე ვადაზეც იფიქრებდა, სხვა სტილით და სხვა წესებით ხდება არჩევა, მაგრამ ამ ტიპის სურვილი მან გამოთქვა. Როგორ უყურებს დღეს დასავლეთი და თქვენ სალომე ზურაბიშვილის როლს ამ გარდამტეხ მომენტში? I think President Zurabishvili გამოაჩინა საკმაოთას გაბედულობა. მე ვიცი რომ არა ამ პირობებში ადვილი ამის გაკეთება და ძალიან რთულია თავისი აზრის გამოთქვა, მაგრამ მან გამოიყენა ეს პლატფორმა, მისი პლატფორმა იმისთვის, რომ ქონოდა პირდაპირ საუბარი საქართველოს ხალხთან და მან გააჟღერა, რომ საქართველოსთანაც აქვს პრორუსული პოზიცია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მან გადადგა ეს ნაბიჯი. მე ვხედავ, რომ მისი ასე ვთქვათ განზრახვა არის ის, რომ ბოლო-ბოლო დემოკრატიული გამოსავალი და შედეგი მივიღოთ ამ ქვეყანაში. მას აქვს უნარი, რომ გაერთიანოს ოპოზიციური ძალები ამ არჩევნებისთვის და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი დამსახურება აქვს ამ პროცესში. და მე ვფიქრობ, მას ჰქონდა სწორი მიდგომა ევროპულ და ამერიკელ პოლიტიკოსებთან და მე ვფიქრობ, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ არჩევნების დროს. დიდი მადლობა. ლორა ტორტონი, მაკეინის ინსტიტუტის წარმომადგენელი, NDI-ის ყოფილი დირექტორი საქართველოში, პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს ამ გადამწყვეტი არჩევნების წინ, როგორ იქნება შეერთებული შტატების პოლიტიკა საქართველოსთან დაკავშირებით. ჩვენ მოვისმენთ მისი განცხადებები და მანამდე ვუსმენდი ჯიმ ბრაიანს, რომელმაც თქვა, რომ თავისუფალ და სამართლიან არჩევნებს ამ ქვეყანაში პრობლემები ექმნება, რაც ალბათ არჩევნების ლეგიტიმაციის თემასაც უკავშირდება. ამ ფონზე საინტერესო იყო დღეს ლა ფიგაროსთან პრეზიდენტის დღევანდელი ინტერვიუ. მოდით ვნახოთ ფრაგმენტები ამ ინტერვიუდან. ამის შემდეგ უკვე გია ჯაფარიძე, პოლიტიკური პლატფორმა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ლიდერი, შემოგვირთდება პირდაპირ ეთერში. ხედავთ მოსკოვის ხელს ამ საკამათო კანონის მიღების უკან. საქართველოს ხელისუფლების მხრიდან არის ძალიან მკაფიო არჩევანი მოსკოვთან დაახლოებისკენ. ეს ნათელი გახდა უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრის შემდეგ. მას შემდეგ დასავლეთის ქვეყნების დიპლომატიური კორპუსის წინააღმდეგ თავდასხმებმა სისტემატიური სახე მიიღო. ხელისუფლება მიატოვა ისტორიული პროდასავლური პოზიციონირება მოსკოვთან კავშირის სასარგებლოდ. ამის გამო რუსეთის ლიდერები ქართულ კოლეგებს რეგულარულად ულოცავენ გადაწყვეტილებებისა და განცხადებების გამო. არის თუ არა ეს მართველი პარტიის ქართული ოცნების ერთადერთი ინიციატივა თუ კრემლის ზეწოლა? ძნელი სათქმელია, მაგრამ ცხადია, რომ ეს პოლიტიკა ოლიგარქ ბიძინა ივანიშვილის მიერაა ნაკარნახევი, რომლის მოსკოვთან ურთიერთობაც ყველაზე გაუმჭვირვალეა. რისი თქმაც მტკიცედ შემიძლია ისაა, რომ ქვეყნის მომავალი სტაბილურობა 26 ოქტომბერს პროდასავლური ოპოზიციის აშკარა გამარჯვებაზე გადის. ამის ახსნას უცდილობ პოლიტიკურ პარტიებთან. ახლა არ არის მეტოქეობის დრო. ეს ოპოზიცია ვერ იქნება ერთიანი ახლო წარსულის გათვალისწინებით, მაგრამ შეიძლება საკმარისად გაერთიანებულნი იყვნენ ევროპული იდეის გარშემო, რათა მიიღონ ხმების 50% ან 60%. მართველი პარტია დასუსტებულია გაზაფხულის საპროტესტო აქციების შემდეგ. გამოკითხვების მიხედვით 25%-ზე მეტს ვერ იღებენ. თქვენი მანდატი ამოიწურება მას შემდეგ, რაც მომავალი პარლამენტი მოვალეობის შესრულება შეუდგება. როგორი იქნება თქვენი პირადი პოლიტიკური მომავალი? მზადვარ ავიღო დიდი პასუხისმგებლობა, მათ შორის მეორე ვადით, რათა საქართველო დაუბრუნდეს ევროპულ გზას. თუ ჩემი ერთ შეთავაზებული ქარტია ამოქმედდება, მზადვარ ვიყო მომლაპარაკებელი ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან.
ეს იყო პრეზიდენტის განცხადებები და ვიწყებთ საუბარს გია ჯაფარიძესთან. პოლიტიკური პლატფორმა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. მოგესალმებით ბატონ გია, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით ტელემაყურებელს. დიახ, ბატონ გია, დავიწყოთ საუბარი შეერთებული შტატების პოლიტიკაზე ვლაპარაკობდით ჩვენ და იმაზეც რომ ვიცით რომ მეგობარი აქტიც იყო, ვიცოდით რომ ქართული ხალხის აქტიც იყო, მაგრამ სექტემბერი როგორ დაიწყებოდა შეერთებულ შტატებში და რამდენ მოახერხებდა სენატიც და კონგრესიც კლოპ ფოკუსირება საქართველოს თემაზე, ეს მაინც რაღაც თქმა უნდა მნიშვნელოვანი იყო და ფაქტია რომ ეს ასეა. და ჯიმ ობრაიანის განცხადებაც, რომელიც ორი დღის წინ იყო და მე მაინც გონია რომ სათანადო ყურადღება ვერ მივაქციეთ, იმიტომ რომ იქ იყო მნიშვნელოვანი გზავნილი რომ ასეთ ვითარებაში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ეჩქვეშდება. რა გზავნილია ახლა ეს ოცნებისთვის, რომ თქვენ თუ ასე გაგრძელებთ, შეიძლება ჩვენ არ ვაღიაროთ თქვენი არჩევნები, თუ როგორ გაიგეთ ეს მინიშნება? ამერიკის შეერთებულ შტატებში არის საპრეზიდენტო არჩევნები 4 წელიწადში ერთხელ. ამ დროს ამერიკის შეერთებული შტატები ძირითადად დაკავებული არის თავისი შიდა საკითხებით და აი რომ გადავავლოთ თქვათ თვალი, თქვათ წინა წლებს, წინა საპრეზიდენტო არჩევნებს, ნახავთ რომ საერთაშორისო პოლიტიკა კი ცხადია, თქვათ ხდებოდა, თქვათ აი ამ და ამერიკის შეერთებული შტატების მედიის და საზოგადოების ყურადღების ცენტრში, მაგრამ ნუ ახლა ძალიან გაგიჭირდებათ ნახოთ ისეთი შემთხვევა, რომ საქართველოს მსგავსად რომელიმე სახელმწიფო ყოფილიყო ასეთი ფოკუსის არეალში, ხო? ერთ-ერთი მაკენის სიტყვები ვიო ჯოჯო ჩვენ ყველა ადრე იყო ეს უფრო, ხო, ეს იყო აგვისტოში, ჩვენ ვართ უკვე ფაქტობრივად ისინიც არიან უკვე საპრეზიდენტო მარათონის ფინიშის ხაზზე და ასეთი ყურადღება ექცევა საქართველოს საკითხს, იმაზე მიანიშნებს და იმას მიუთითებს, რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის არ არის სულ ერთი საქართველოს მოქალაქეების ინტერესები, არ არის სულ ერთი საქართველოს მოქალაქეების ურყევი ნება, რომ საქართველო გახდეს ევროპის კავშირის და ევროატლანტიკური სივრცის ნაწილი. მაშინ, როდესაც საქართველოს ხელისუფლება უნდა ზრუნავდეს იმაზე, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან მიიღოს უფრო მეტი სარგებელი, იგივე თქვა თქვენს მიერ ნახსენები მეგობარი აქტი და ქართველი ხალხის დახმარების აქტი, ითვალისწინებს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებთან უვიზო რეჟიმს, ითვალისწინებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან გაზრდილ ფინანსურ დახმარებას, რომელიც უნდა მოხმარდეს გაჭირვებაში მყოფ ქართულ ოჯახებს, ითვალისწინებს საქართველოს თავდაცვის უნარიანობის ზრდას. ბევრი საკითხია, რაც ვთქვათ საქართველოს მოქალაქეების ცხოვრებას გაუადვილებდა და გაუმჯობესებდა და გაზრდიდა კეთილდღეობას და დაამარცხებდა აქ სიღატაკეს და უმუშევრობას და რომ აქედან აღარ გადიოდეს ხალხი ემიგრაციაში, არ ვიცი წელს იმდენია გასული და ამ წლების განმავლობაში დინამიკას თუ ნახავთ ქვეყანა ადამიანებისგან იცლება, ამის ნაცვლად ქართულმა ოცნებამ ყველა ჩვენთვის მართლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ეს კავშირები, რომელიც ჰქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ჩაჭრა და ქვეყანას ამყოფებს საერთაშორისო იზოლაციაში და რეალურად ქვეყანას წირავს სიღატაკისთვის, ხო, კიდევ უფრო მეტი სიღატაკისთვის ვიდრე გვაქვს. ამერიკის შეერთებულ შტატებთან არ ხდება მხოლოდ ეს და ბატონმა ობრაიანმა ესეც ახსენა, რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია ევროპის კავშირთან ურთიერთობები, მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ევროპის კავშირში გაწევრიანება. დღეს ერთი რამ არის ფაქტი, აი შოქში აგდებენ ვინც ჩამოდის ყველა, ეხლა რო რატო და ვინც მაგას ამოდა რა შორიდან კი იციან ყველაფერი, მაგრამ ადგილზე ვინც ჩამოდის, მაგრამ ნახეთ ეს დეტალებია, ისინი შოქში იქნებიან თუ არა, ჩემთვის არ არის მნიშვნელობარი, ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია რომ შოქში არიან საქართველოს მოქალაქეები. ევროპის კავშირში გაწევრიანების პროცესი არის გაჩერებული. აი ხო უნდა დავსვათ კითხვა, რატომ არის გაჩერებული, ხო? მოლდოვამ დაიწყო, უკრაინამ დაიწყო. დანარჩენი 7 ქვეყანა, რომელიც ამ ევროპის კავშირის ბოლო გაფართოების კონტექსტში მოიაზრებიან, ისინი უკვე ამ პროცესში არიან. ჩვენ დავჭით ერთადერთი სახელმწიფო, რომელიც მოიაზრება ამ ბოლო ევროპის კავშირის გაფართოების კუთხით და ჩვენ ვართ ერთადერთი, რომელსაც გაყინული აქვს დღესთან უვადო განუსაზღვრელი ვადით და ამის მიზეზი რა არის? ამის მიზეზი არის ქართული ოცნება. იმის ნაცვლად, რომ ქართული ოცნება დღეს
დღეს მუშაობდეს იმ ნებისმიერი საქართველოს ხელისუფლება რომ 14 მილიარდ 14 მილიარდი ევროს ახლა კიდევ ერთხელ გავიმეორებ 14 მილიარდი ევროს ფონდთან დღესვე შეიძლება ჩვენ გქონდეს წვდომა დღესვე შეიძლება ჩვენ იქიდან ვიღებდეთ სარგებელს საქართველოს მოქალაქეები რომლებიც გაჭირვებისგან გარბიან ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებში რომ იქ იმუშავონ რომ იქიდან შეინახონ აქ ოჯახები იმის ნაცვლად რომ აი ამაზე ვზრუნავდეთ რომ წამოვიღოთ ევროპის კავშირის ფონდებიდან სახსრები სოფლის მეურნეობისთვის ხელმისაწვდომი გავხადოთ ჯანდაცვა უმუშევრობა დავამარცხოთ პენსიები ავწიოთ ინფლაცია შევებრძოლოთ იმის ნაცვლად რომ მივილტოდეთ აი ამ კეთილდღეობის უსაფრთხოების სივრცისკენ ამის ნაცვლად ქართულ მოსებამ გადაწყვიტა რომ ევროპის კავშირთან უნდა ჩაჭრას ყველა საცოცხლო მნიშვნელოვანი გზები ეხლა იქნება ოქტომბერში მელოდებით ხო 16 ოქტომბერი დასახელდა დღეს ან შეიძლება ცოტა უფრო ვიანაცო არა ყველა ვარიანტი იქნება გაფართოების ანგარიში ყველა შემთხვევაში გაფართოების ანგარიში ევროპის კავშირმა უნდა დადოს იმიტომ რომ გაფართოების რეჟიმშია ევროპის კავშირი როგორც არასდროს წარმოიდგინეთ უნიკალური შანსი გვაქვს ჩვენ უნიკალური ესეთი რაღაც ევროპის კავშირში არ მომختار აი ხომ იმუშავია ხომ ახსოვს არა მართლა ძალით უნგრევდით კარს და ეხლა ევროპის კავშირი გვეხვეწება რომ მოდი იღეთ ეს სიკეთეები და ქართული ოცნება ამაზე ამბობს უარს. აი ამ 14 მილიარდიან ფონდზე ამბობს უარს, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს უნდა მოხმარდეს. ამის გამო ზუსტად აი ეს მოვიტანე, ეს არის აი ეს ხუთი, ასე ვთქვათ, ხუთი პრიორიტეტი ერთიანობის კოალიციის, რასაც საქართველოს მოქალაქეებს ამ არჩევნებზე პირდება ეს გაერთიანება, ჩვენი კოალიცია. ევროკავშირში გაწევრიანება, რაც ნიშნავს ევროპის კავშირის პასპორტს, საქართველოს პასპორტი გახდება ევროპის კავშირის პასპორტი. ევროპის კავშირში ჩვენ გვექნება 365 დღე. ჩვენ ვიქნებით აი ამ სივრცის ნაწილი. ჩვენი პასპორტი იქნება ერთ-ერთი ყველაზე უფრო აი შევაფასოთ, ხო, ყველაზე ძვირად ღირებული პასპორტი მსოფლიოში. ჩვენ პირდებით აი ამ ჩვენს მოქალაქეებს ამ ჩვენი ამ ხუთი პრიორიტეტით, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებთან უვიზო რეჟიმს, თავისუფალ ვაჭრობას. ეს ყველაფერი მოუტანს იკეთეს საქართველოს მოქალაქეებს, ქართულ ოჯახებს. მეორე პრიორიტეტი, ვიცი რომ ბევრი დრო არ მაქვს, მაგრამ მინდა რომ ჩამოთვალო შემოსავლების ზრდა. აქ ჩვენ კონკრეტულად ვიწერია, სადამდე შეიძლება გავზარდოთ ხელფასები, სადამდე შეიძლება გაიზარდოს პენსია. ჩვენ ხა ამას შეიძლება იმეზე საკანონმდებლო დონეზე ეს არ გავაკეთოთ, მაგრამ ნახეთ, დღეს საქართველოში დასაქმებულად ითვლება ადამიანი, რომელსაც აქვს ხელფასი 300 ლარი, 350 ლარი, 400 ლარი, 500 ლარი. ჩვენ ხო ყველამ კარგად ვიცით, რომ 500 ლარი ეს არ არის შემოსავალი. 500 ლარი ვერ იცხოვრებს ვერც ერთი საქართველოს მოქალაქე. დღეს იმ პირობებში, როდესაც ფასების კატასტროფული ზრდა გვაქვს, განსაკუთრებით პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, ხო, პირდებით შემოსავლების ზრდას, პენსიონერების დაცვა. ქართულ პენსიონერებს ხო უნდა ჰქონდეთ ღირსეული პენსია. არ უნდა ეშინოდეს საქართველოში არც პენსიონერს, არც ერთ საქართველოს მოქალაქეს ავად გახდომის. დღეს პენსიონერის არჩევანი არის რა? ან უნდა იყიდოს საკვები, ან უნდა იყიდოს მედიკამენტი. საკვებიც არ წარმოვიდგინოთ, რომ ეხლა პენსიონერები წავლენ და ყველაზე ძვირად ღირებულ ხორცს ვერ ყიდულობენ. ყიდულობს ძვალს იმისთვის, რომ ძვლის ნახარში, ხორცის გემოზე, აი ეს რაღაცა ძვლის ნახარში საკვებად მიიღოს. ეს არჩევანი არ უნდა ქონდეს საქართველოს პენსიონერს ან საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს. უნდა შეეძლოს რომ თავისი შვილიშვილი წაიყვანოს პარკში, წაიყვანოს თუნდაც დასასვენებლად, როგორც ცხოვრობს ევროპელი პენსიონერი. 75 წლის ასაკში იწყებს მოგზაურობას შვილიშვილებთან ერთად. რატო ვერ აკეთებს ამას ქართველი პენსიონერი? საშუალებას ერთ შეხედულებას. ძლიერი ოჯახი. არ არის. თქვენ ხო გაქვთ ოჯახი? მეც ხო, ჩვენ ხო გვინდა რომ გქონდეს ძლიერი ოჯახი. რა იქნება? აი როგორი არის ძლიერი ოჯახი? რა არის? ნახეთ, აი რა, როგორი არის ევროპელი ოჯახი, ხო? საშუალო ევროპელ ოჯახზე ვსაუბრობ. რომელსაც აქვს სახლიან ბინა, რომელსაც აქვს მანქანა რომ გადაადგილდეს, რომელსაც შეუძლია რომ შვილებს მისცეს ნორმალური განათლება. ნებისმიერ უნივერსიტეტში ევროპის მასშტაბით, ევროპის კავშირის მოქალაქე ნებისმიერი ქვეყნის უნივერსიტეტში, ევროპულ უნივერსიტეტში სწავლობს. და ევროპის მოქალაქეს კიდევ შეუძლია წელიწადში ერთხელ ჰქონდეს ღირსეული დასვენება. ღირსეული დასვენება, რომ სადღაც
Orge, Skibaton, no, Sashobao, Arda de Gibbs, to Avihep, to Avihep, Zapus. Oh, Esetia Cartulio Jahi, Esetia Cartul, Esetio Jahi, Rogoric, Rubashi, Dabolo, Ace Heba Pasebis, Mafias, Rache Hebaiam, Corruptias, Rache Heba, Clanur Martelobas, Sakartolos, Esuna Moispos, Speru Araris, Economicis, Sadats, Ayes Corruptiulis, Kemebi Arasos, Damisahele, Tundats Ertis, Pero, Economicis, Romeli Medargi, Romeli Mitari, Sadats, Arasebos, Corruptiuli, Mafia, Sadats Arasebos, Ayes, Helom Nurat, Gazardili, Pasebi, Chen Wambotrom, Esuna Davamarshot, Sakartolos, Magram, Ayes, Pasoti, Mindarotan, Twins Gadmops, Tra, Matra, Medimopstrom. Na, ჩვენი ამოჩვენების რიგში ვიხილავთ. ხო გავს ევროპულ პასპორტს, აი სიმბოლურად ასე გავაკეთეთ, კი. ხო, ევროკავშირი წარწერა. ბატონგია, სულ ცოტა ხანში ქართული ოცნებას ის პრეზენტაციას გააკეთებს და რამდენად წარმოგიდგენიათ, რომ აკვარიუმი თმოსიარულე ოლიგარქი იყოს ის პირველი ნომერი? Არ ვიცი, ეს ძალიან რთული საქმეა, რამდენი 1 საათი დაგვრჩა ამის არგენამდე დაახლოებით. ყველაფერი შეიძლება დღეს საქართველოს მოქალაქეები, ვისთანაც დღეს ჰქონდა რაღაც ურთიერთობა, ამბობდნენ რომ შესაძლებელია ის სია, რომელსაც დღეს გამოაცხადებენ, იყოს სპორტის რომელიმე სახეობის ვეტერანთა ნაკრები, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ქართული ოცნება წარუმატებელი არის ყველა მიმართულებით, როდესაც 12 წლის მართველობის შემდეგ რასაც ერთადერთი რასაც პირდება საქართველოს მოქალაქეებს არის ზიზღი, სიძულვილი, ძალადობა, კორუფცია, უსამართლობა, ამის იქი დაპირება არ აქვს. უნდა გავანადგურო ოპოზიციური პარტიები, გავანადგურო არასამთავრობო ორგანიზაციები, გავანადგურო მედია, გავანადგურო უნივერსიტეტები, სხვა შეშ ამას არავინ არ მიაქცია ყურადღება და ესე ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იყო, რაც პრემიერ-მინისტრაც წოდებულმა გააკეთა, როცა პირდება რომ აპირებს აქ ერთპარტიული ჩრდილოეთ ის მსგავს დიქტატურის დამყარებას, ეს აქვს ერთადერთი დაპირება, სხვა დაპირება არ აქვს. როდესაც ყველა მიმართულებით არის წარუმატებელი, ის ცდილობს ამოეფაროს წარმატებულ ქართველ სპორტსმენებს. მე ძალიან მიყვარს სპორტი, აი მართლა ვეთაყვანები ქართველ სპორტსმენებს, მათ წარმატებას უნდა რომ ამოეფარო, როცა ადამიანი ყველაფერში წარუმატებელია, ცდილობს რომ ჩვენი ფეხბურთელების ან მოჭიდავეების თუ ჯუდოისტების და ასე შემდეგ წარმატებას იყვნენ ამოფარებული. ან კიდევ შემოაქვს რაღაცა ისეთი თემები, რომელიც არის მგზნობიარე თემები და ცდილობენ რომ თქვა აი ამ თემების უკან დაიმალონ. Მე მგონი რომ ეს არ გამოვა 26 ოქტომბერს, ჩვენც ხედავთ რა მდგომარეობა არის საქართველოს მოქალაქეებში, ხვდებით საქართველოს მოქალაქეებს, ძალიან გაგიჭირდება თქვენ გულწრფელი მომხრე იპოვოთ ქართული ოცნების. ძირითადად მათ ყავთ ბენეფიციარები. Და მოკლედ და ვიცი რა თქვენს გეჩქარებათ, უნდა დავასრულოთ გადაცემა, რა მნიშვნელობა ექნება, როდის გამოქვეყნდება ევროკავშირის ანგარიში, იმიტომ რომ თუ ეს არჩევნებამდე ხდება და იქ ჩვენ ვერ ვკითხულობთ იმას, რომ საქართველოს პერსპექტივა აქვს, ეს ოცნების მდგომარეობას ამძიმებს რა თქმა უნდა, მაგრამ მეორე მხრივ იმ ადამიანებისთვისაც კი დღეს ვინც ყოყმანობს, ალბათ იქნება კარგი საბუთი, ლაკმუსის ქაღალდი კიდევ ერთხელ, რომ მომავალი არ არის ოცნებასთან ერთად. იმ ადამიანებს მინდა განსაკუთრებით მივმართო, ვინც შეიძლება დღეს ყოყმანობს, ან იმ ადამიანებს, ვინც არის ქართული ოცნების მომხრე. ეს ანგარიში შეუძლებელია რომ იყოს დადებითი. საქართველოსთან მიმართებით ეს ანგარიში იქნება უარყოფითი. ევროპის კავშირში გაწევრიანების პროცესი არის შეჩერებული. არც ერთი იმ 9 ნაბიჯიდან შესრულებული არ არის. ევროპის კავშირის კომისიის დონეზე, ევროპის პარლამენტის დონეზე, აქ წარმოდგენილი დიპლომატიური მისიების დონეზე არაერთხელ ითქვა, რომ ქართული ოცნება არის მიზეზი, რატომაც არის შეჩერებული საქართველოს ევროპის კავშირში გაწევრიანების პროცედურები. საქართველოში არის დემოკრატიის უკუსლა, საქართველოში არის ადამიანის უფლებათა მასობრივი დარღვევები. ეს არაერთხელ იქნა გაცხადებული. შეუძლებელია, რომ საქართველოს ევროპის აი ამ გაფართოების ანგარიში საქართველოს შეფასება იყოს დადებითი. ყველა შემთხვევაში ერთი ინფორმაციას ხო გვაქვს საქართველოს ნაწილი, როგორც ვიცით, უკვე არის დაწერილი. უკვე დაწერილია და რამდენადაც ვიცით, ეს დაწერილი არის ძალიან ნეგატიური. შესაბამისად, რატომ ველოდებით საერთოდ ამ ანგარიშის გამოქვეყნებას, როცა ვიცით რა ეწერება ამ ანგარიში. თვალები გვაქვს, ამ ქვეყანაში ვცხოვრობთ,
გვესმის რას გვეუბნებიან ევროპის სხვადასხვა დედაქალაქებიდან, რას გვეუბნებიან თბილისში, რას გვეუბნებიან ბრუსელიდან. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც შეჩერებულია საქართველოს ევროპის კავშირში გაწევრიანება, რის გამოც ჩვენ ვერ ვახერხებთ 14 მილიარდი ევროს ფონდთან წვდომას, რის გამო შეჩერებულია საქართველოს მოქალაქეების დახმარება, რის გამო საქართველოში არ შემოდის ინვესტიციები, რის გამო საქართველოში საბანკო სესხზე საპროცენტო განაკვეთი არის მაღალი. ამის მიზეზი და კიდევ უამრავი რაღაცის შემოთვლა შემიძლია, ამას აქვს თავისი სახელი. ეს არის ქართული ოცნება. თბილისში გამართულ კონფერენციაზე წინა კვირას უფრო კონკრეტული სახელი დაარქვეს, კონკრეტული სახელი და გვარი. რის გამოც საქართველოს მოქალაქეები ვერ სარგებლობენ იმ სიკეთეებით, რითიც ჩვენ უნდა ვსარგებლობთ. ქართული кошмари მათ შორის. დიდი მადლობა, მადლობთ ბატონია, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. საუბრობდით იმ დამოკიდებულებაზე, რომელიც საქართველოს მიმართ არის შექმნილი და მართლაც ყველასთვის კარგად ცნობილია უკვე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის თავარი დაბრკოლება ევროკავშირის გზაზე. და რომ ეს ყველაფერი ასეა, სულ ცოტა ხანში, რამდენიმე დღეში, სენატში ჩვენ ნახავთ ასევე საგარეო კომიტეტში მოსმენას, სადაც მოვისმენთ უკვე დამატებით შეფასებებს ამ თვალსაზრისით. დღის სტუმარი დასრულებულია, მე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.